მოგესალმებით კიდევ ერთხელ უყურებთ კურიერს 3 საათზე ახალ ამბებს გაგაცნობთ ბექა ბატონაშვილი. 20 წლის მირიან კუკავას მკვლელობაში ბრალდებულმა სასამართლო პროცესი აღიარა, რომ დანაშაული მისი ჩადენილია. დავით ჯიჯეიშვილი მხოლოდ ბრალის მეორე ნაწილს არ ეთანხმება, სადაც მას ხულიგნობას ედავებიან. რაც შეეხება საქმეზე დაკავებულ სხვა ბრალდებულებს, არც ერთი მათგანი თავს დამნაშავედ არ მიიჩნევს. ადვოკატებმა გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლების შუამდგომლობები უკვე დააყენეს. ცხვარი ჭამის წვეულების საქმეზე მოსამართლემ რამდენიმე წუთში უნდა გამოაცხადოს გადაწყვეტილება, დატოვებს თუ არა ბრალდებულებს პატიმრობაში. Რა ხდებოდა პროცესზე და ვინ როგორ ცდილობს თავის მართლებას? სალომე ბოკუჩავა მოგვიყვება ახლა მცხეთის რაიონული სასამართლოდან. Სამი საათის განმავლობაში ადვოკატები და ბრალდებულები ცდილობდნენ თავის მართლებას იხსენებდნენ დეტალურად. ბრალდებულები 28 ივლისს განვითარებულ პროცესებს და საბედისწერო დაავადების დღის წვეულებას. ისინი არ აღიარებენ დანაშაულს, ნაწილი მათგანი დუმილის უფლებასაც იყენებს, ამბობენ, რომ კონფლიქტიც ამოწურულია, რომელიც დაავადების დღის წვეულებაზე დაიწყო. ერთადერთი პირი, რომელმაც დღეს დანაშაული აღიარა, ეს არის მკვლელობაში ბრალდებული, ამბობს, რომ სწორედ მის მიერ მიყენებული ჭრილობების საფუძველზე დაიღუპა 20 წლის ახალგაზრდა, თუმცა ის არ ეთანხმება ბრალის მეორე ნაწილს, რა დროსაც საუბარი არის ხულიგნობის ეპიზოდზე. ბრალდებულები ახლა მოსამართლის გადაწყვეტილებას ელოდებიან, რომელიც სხდომათა დარბოში დაბრუნდება ზუსტად 9 საათში და საკუთარ პოზიციას გაასაჯაროებს. მე დავნაშავოთ იმაში, ну, чем толсо, чем ჭრილობებით გარდაიცვალა. ესე იგი. Да, хулигнобаში თუ სხვა თავს. Ა, თავს დამნაშავე хулигнобаში. Да, да, да. იგივე ენერგია ფსიქვა, ну, ფაქტები და რაც ამ ნერვულ და ფსიქოლოგიკ გამოძიების დროს კლინიკაში მომწია, გადაყვანა, ძალიან ძიმედ გადავიტანე და იმის მას მინდოდა, რომ არანაირი მინიმალური და არანაირი ხელის შეშლის, რაც მე არ მიხდია, ის საფუძველი და საშიშროება ჩემი მხრიდან, ჩემი სიტყვით არ არის არის დამეტება მინდოდა მოძალა მოსა. Მე ვიყავი პირველი, მიწიცოდა, პირველი ვიყავი, იარაღი დროს ვიცოდი, რომ მირიანი იყო გამოსული, ჩემი მაღაზ დანათესავი, იმ მომენტისთვის, რაც ჩემი ძლო, ყველაფერი გავავითე, ყველაფერი მე ინფორმაცია გავეცი. ჩემი მიზანი არ იყო არავის ხელის დაფარება, გამოძიების ხელის შეშლა და ასევე ვიყავ ერთ-ერთი პირველი, ვის მოითხოვა სასწრაფოში დაეყვა, როდესაც მილიანი იყო ცუდა. ვერ ხვდები, რატო ცდილობენ, რომ სხვა დამიგინებ. სტრუქტურა თამაშები წარმოდგენილია ბრალდებაში, ნაწილობრივ. რომელ ნაწილში ცნობ თავს თამაშები და რომელში არ. დუმის პროგრამები. თავად პროკურორები ამბობენ, რომ კონფლიქტი ამოწურული არ არის, ის დროებით შეწყდა სწორედ მას შემდეგ, რაც ახალგაზრდებმა დასისხლიანებული კუკავა ნახეს, რასაც გარდაცვალების ფაქტი მოჰყვა, თუმცა მათი ვარაუდით არ არის გამორიცხული, რომ პირთა გათავისუფლების შემთხვევაში ეს კონფლიქტი გამწვავდეს, შესაბამისად არსებობს გარკვეული რისკები. პროკურორის განცხადებით აუცილებელია ყველა მათგანი დარჩეს პატიმრობაში, რათა არ მოხდეს მტკიცებულებათა განადგურება და ასევე არსებობს რისკი მიიმალოს რომელიმე ბრალდებული. დღეს პროკურორი სხდომათა დარბაზში განმარტავდა, რომ სწორედ ხულიგნობაში ბრალდებული პირები არიან ის ადამიანები, რომლებმაც ჩაშალეს დაბადების დღის წვეულება და კონფლიქტი დაიწყეს ცხვარი ჭამიაში. ისინი დღეს ითხოვდნენ ყველა პირის პატიმრობაში დატოვებას. დაახლოებით ღამის 2 საათსა და 10 წუთზე დაბადების დღეზე მყოფ გიორგი ხორავას ერთ-ერთი სტუმარი მირიან კუკავა შემთხვევით მიეჯახა მხარზე. აღნიშნული საუნიშნერო საბაბით დაღიზიანებულმა გიორგი ხორავამ მის მეგობრებთან, დავით ჯიჯიეიშვილთან და გიორგი კუჭავასთან ერთად დაიწყო გინება აგარაკის ტერიტორიაზე მყოფი სტუმრების მისამართი. მათ შორის სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს მირიან კუკავას და მის მეგობრებს. აღწერილი ქმედებებით დაპირისპირებული მხარეები გამოხატავდნენ აგრესიას მასპინძლებისა და მოწვეული სტუმრების მიმართ, აშკარა უპატივცემულობას, უფრო მეტიც ფიზიკურად გაუსწორდნენ მათთან დასამშვიდობებლად მისულ სხვა სტუმრებს, ასევე წვეულების მასპინძლებს და ფაქტობრივად ჩაშალეს დაბადების დღის ღონისძიება. მიუხედავად მასპინძლის არაერთი მოწოდებისა, ზემოცენებული პირები აგრძელებდნენ ხულიგნობას, მათ შორის დავით ჯიჯიეიშვილი, დანის გამოყენებით
აგრძელებდა ხულებურ ქმედებებს და ეს ქმედებები ასევე განაგრძო აგარაკის გარეთ ტერიტორიაზე. Მოსამართლე სათათბირო ოთახში არის გასული ნახევარსაათში. Ის გამოაცხადებს გადაწყვეტილებას, რის შემდეგადაც ცნობილი გახდება, რჩებიან თუ არა პატიმრობაში დაკავებული პირები. Მადლობა, სალომე ბოკუჩავა, გვერთვებოდა მცხეთიდან, ველოდებით მოსამართლის გადაწყვეტილებას. კურიერმა საქმის მასალებიდან ბრალდებულ ჯიჯეიშვილის პირველი ჩვენების ნაწილი მოიპოვა. ამ მოქმშის საკუთარ ბრალეულებას ადასტურებდა და გარემოებებს აღწერდა. Მე გულწრფელად ვინანიებ ჩემიერ ჩადენილ ბრალეულ ქმედებას, რასაც მოჰყვა მირიან კუკავას გარდაცვალება. აღნიშნული ბრალეული ქმედება ჩავიდინე 2022 წლის 28 ივლისს მცხეთის რაიონის სოფელ ცხვარიჭამიაში, ქეთათუ არაბულის წვეულებაზე. აქვე განგიმარტავთ, რომ წვეულებამდე მე არ ვიცნობდი მირიან კუკავას და მასთან არანაირი შეხება და გადაკვეთა არ მქონია. მისი სახელი და გვარი ჩემთვის ცნობილი გახდა მომხდარი ინციდენტის შემდეგ, მას მედიის საშუალებით. Ის გამოცხადდა აღიარებით პოლიციის განყოფილებაში, მას ახლდა დედა ამ დროს, ამდენად ეს იყო მისი შეგნებული ნაბიჯი. დღეს განიხილება ახვეთი ღონისძიების შეფარდების საკითხი, გამიგეთ. მოტივი რა არის მკვლელობის? Detalebze ვისაუბრებთ მოგვიანებით. Მის სახელ ახალი ჩვენება თქვენი და არა, არა დრო არ იყო საამისო. Დაბადების დღის წვეულებაზე მისულ ახალგაზრდებს შორის კონფლიქტი უმნიშვნელო მიზეზით დაიწყო. Ეს იყო მხრით შეჯახება, რასაც ჯერ სიტყვიერი შელაპარაკება, შემდეგ კი ჩხუბის რამდენიმე ეპიზოდი მოყვა. ამ დეტალებზე საქმის პროკურორები და ადვოკატები საუბრობენ მათ ჟურნალისტებს კონფლიქტის გარემოებების შესახებ ინფორმაცია პროცესის დაწყებამდეც მიაწოდეს. საქმის გაცნობისას არსებულმა რეალობამ თვალსაჩინო დამანახა, რომ რატის მიმართ სულად აბსურდულია ეს ბრალდება, რაც დაფიქსირებულია კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეში. ამას ყველა გარემოება, ყველა შესატყვისი ვითარება მეტყველებს. ის იმყოფებოდა მხოლოდ აგარაკის ეზოს შიდა პერიმეტრზე და აქედან გამომდინარე, როდესაც უდაო ხდება ის გარემოება, რომ ტრაგედია მოხდა ჭიშკრის მიღმა, ანუ ქუჩის ტერიტორიაზე, აქედან გამომდინარე ფიზიკურად წვდომა რატის ვერ ექნებოდა. ადვოკატის გარეშე მიცა გულწრფელი ჩვენება, სადაც მან აღნიშნა, რომ ხმაურზე გამოვიდა გარეთ, რა დროსაც ის ჩაერია გასაშველებლად. ცალკე გაიყვანა, როგორც მოგეხსენებათ, ბრალდებულმა გიორგი ჯიჯეიშვილმა კუკავა. Რა დროსაც მოხდა ეს? ანუ პირისპირ დარჩნენ ერთმანეთს, ან ბრალდებული და მოკვლა? არც ერთი მტკიცებულება არ არის პრინციპში იქითკენ მიმართული, რომ დადასტურდეს ის ბრალდება, რაც წაეყენა გიორგი ხორავას. კერძოდ ამ ჩვენებების მიხედვით, ამ გამოკითხვის ოქმების მიხედვით, აბსოლუტურად არანაირი ის გარემოებათა ერთობლიობა არ არის იქ მითითებული, რომ ან ის იყო ამ კონფლიქტის ინიციატორი, ან გამაღიზიანებელი ქმედებების წამომწყები, ან ნებისმიერ ფიზიკური შეურაცხყოფას კი არ მიუყანებია არავისთვის. შესაბამისად, აქედან გამომდინარე მიგვაჩნია, რომ ბრალდება აბსურდულია. ახლა კი თეთრი არაგვის ხეობაში მომხდარი ტრაგედიის საქმე. სამძებრო და საგამოძიებო სამუშაოები ადგილზე უკვე დასრულებულია. ჩვენი ინფორმაციით ყველა ცხედარი იდენტიფიცირებულია, მათ დღეს საკუთარ ოჯახებში გადაასვენებენ. გამოძიება გრძელდება. გუშინგლოვის დღე იყო. ვერტფრენის ჩამოვარდნის შედეგად პილოტების, მაშველების და ექიმების ჯამში პაკისტანელი ტურისტის ჩათვლით 9 ადამიანის დაღუპვამ საზოგადოება შეწრა. ახლა მთავარი კითხვა, რასაც ოფიციალური პასუხი გამოძიებამ და ექსპერტიზამ უნდა გასცეს, ის არის, თუ რა მიზეზით დაკარგა ვერტფრენმა მართვა. განიხილება რამდენიმე ვერსია, ესენია: რთული ამინდის და ქარის გავლენა, ტექნიკური დაზიანება ან პილოტის შეცდომა. აქვს თუ არა მიხეილ სააკაშვილს გადაწყვეტილი ქართული პოლიტიკიდან სრულად დისტანცირება? საკითხზე ყოფილი პრეზიდენტის ადვოკატის ხმაურიანი განცხადება კვლავ არის მსჯელობის საგანი. ვალერი გელბახიანი დღესაც კურიერთან განმარტავს, რომ ამის შესახებ პირადად ჰქონდა საუბარი სააკაშვილთან და უშუალოდ მისგან მოისმინა, რომ პრიორიტეტი ამ ეტაპზე მისთვის ჯანმრთელობის შენარჩუნებაა. ამ განცხადების გულწრფელობის არჯერად მართველ პარტიაში და ამბობენ, რომ რომც იყოს სიმართლე ეს განცხადება, ეს სამართლებრივ მოცემულობას მაინც არ შეცვლიდა. რა შეიძლება შეიცვალოს ექსპრეზიდენტის ახალი პირობების ფონზე და როგორია გამოხმაურებები? ამას უფრო დეტალურად ახლა მირიან გორგოძე მოგვიყვება პირდაპირ ეთერში.
Ra ცვლილებები შეიძლება მოხდეს ამ კონტექსში, როდესაც ჩვენ გვაქვს საუბარი ყოფილი პრეზიდენტის პატიმრობაში ყოფნის საკითხთან დაკავშირებით. Ეს ალბათ გაირკვევა უფრო დეტალურად მას შემდეგ, რაც მიხეილ სააკაშვილი ამის შესახებ საკუთარი გადაწყვეტილების შესახებ ოფიციალურ განცხადებას გააკეთებს და ეს, როგორც მისი უფლება დამცველება აცხადებს, უახლოეს მომავალში მოხდება. Იქამდე კი ადვოკატის მიერ გაჟღერებული ინფორმაციასთან დაკავშირებით უკვე გააკეთეს შეფასებები ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ ხელმძღვანელობაში, მაგალითად პარტიის თავმჯდომარემ ნიკა მელიამ განაცხადა, რომ ეს არის გარკვეულწილად ადვოკატების სტრატეგია, რადგან მისივე შეფასებით მიხეილ სააკაშვილი ქართული პოლიტიკიდან არ დისტანცირდება და ის ნაციონალური მოძრაობის განუყოფელი ნაწილია. Თავად პარტიაში მისი სხვა წევრები, პოლიტიკოსები ამბობენ, რომ ისინი არ შედიან უფრო დეტალურად ადვოკატების და უფლებადამცველების სტრატეგიის განხილვაში, თუმცა როგორც ჩვენთან საუბარში აცხადებენ, მათთვის არის მიუღებელი ის განცხადებები, რომელიც არის პოლიტიკური შინაარსის და ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ გაკეთებული. Თავარი ამოცანა არის მისი ჯანმრთელობა და მისი სიცოცხლის შენარჩუნება. Ეს არის ნომერ პირველი საკითხი. შესაბამისად, ახლა პოლიტიკური საკითხები აბსოლუტურად მეორე პლანზე გადადის ამ ფონზე. Ერთადერთი შეიძლება ადვოკატებთან დაკავშირებით სხვა ხაზგაუსვა ხაზი, იმიტომ რომ მოვისმინე ორ დღის განმავლობაში რაღაც მცდელობა არის პოლიტიკური განცხადებების კეთების. Მე ვიძახი პარტიასთან მიმართებაში, ეს რა თქმა უნდა ჩემთვის გაუგებარია. Ანუ მე რაღაც კიდევ ერთხელ არ ვეხები არ სტრატეგიას, არც განცხადებებს, მაგრამ აბსოლუტურად სხვა რამე არის პოლიტიკური განცხადების კეთება პარტიასთან მიმართებაში, თავდასხმა, მე ასე შევაფასებდი, ეს მართლაც გაუგებარია. Ახლა ადვოკატი ვალერი გელბახიანი საუბრობს ამ საკითხზე, კონკრეტულად კი მისი განმარტებით მიხეილ სააკაშვილთან პირისპირ აუდიენციის დროს სააკაშვილმა მას პირდაპირ განუცხადა საკუთარი გადაწყვეტილების შესახებ, რომ ის აპირებს იმ შემთხვევაში, თუ კი ჯანმრთელობის პრობლემებს მოაგვარებს და გათავისუფლდება, პოლიტიკური მოღვაწეობა და კარიერა გააგრძელოს უკრაინაში და ეს გადაწყვეტილება, როგორც უფლება დამცველი ჩვენ საუბარში განმარტავს, ყოფილმა პრეზიდენტმა მიიღო იძულებით, რადგან ამ შემთხვევაში ვალერი გელბახიანის განმარტებით მიხეილ სააკაშვილისთვის პრიორიტეტი და უპირველესი ამოცანა არის საკუთარ ჯანმრთელობაზე, მისივე სიტყვებით რომ ვთქვათ, საკუთარი სიცოცხლის გადარჩენა. მისი მთავარი ამოცანა დღეს პოლიტიკა აღარ არის. მისი მთავარი ამოცანა მისი ჯანმრთელობა, არც კიდევ ჯანმრთელობა, უფრო სიცოცხლე. Nu გადაარჩინოს თავის საკუთარი სიცოცხლე და არ უღირს არანაირი პოლიტიკა. Თუ ოდესმე გამოჯამრთელდებიო და დავდეგები ფეხზეო თქო, ასეთი რამ მითხრამე, მაშინ მე დავბრუნდები უკრაინაში და უკრაინაში გავაგრძელებ ჩემ პოლიტიკურ მოღვაწეობას, მაგრამ არავითარ შემთხვევაში საქართველოში. Და მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკიდან წასვლა არ წასვლის საკითხი არ არის საინტერესო მართველი პარტიის წარმომადგენლებისთვის, ქართული ოცნების ლიდერების განცხადებით, ეს ზოგადად საკითხი ასევე არ არის კონკრეტული ინტერესის შემცველი საზოგადოებისთვის, როგორც ისინი განმარტავენ და ამავე დროს სახელისუფლებო გუნდის წევრების განცხადებით ნებისმიერ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილის გადაწყვეტილება მისი პოლიტიკიდან წასვლა არ წასვლის ბაზე არ არის პირდაპირ პროპორციულად დაკავშირებული მის სამართლებრივ საქმესთან, რადგან მართველი გუნდის წარმომადგენლების განცხადებით ყოფილი პრეზიდენტი იმყოფება საპატიმროში კონკრეტული დანაშაულებებისთვის და ის საკუთარი გადაწყვეტილების მიუხედავად მოიხდის კანონის ფარგლებში სასჯელს. Ara, ახიცით მნიშვნელობა პოლიტიკაში არსებობს სააკაშვილი თუ პოლიტიკის მიღმარჩება, თუ კი მისი გუნდი და ეს დაღმაშენებლის სტრატეგია კვლავ რჩება რევოლუციის სტრატეგია, დესტაბილიზაციის სტრატეგია, რომელიც მისი მეთაურობით იყო ჩამოყალიბებული. Ეს თუ დარჩა პოლიტიკურ სპექტრში, სააკაშვილმა რაც უნდა განაცხადოს და რეალურად რომ წავიდეს პოლიტიკიდან, არაფერს არ ცვლის. დამოკიდებულება მთავარი იმ ვითარების მიმართ, იმ პოლიტიკური ძალებისა, რომელიც შეიძლება ერთი სიტყვით აის დაღმამშენებელთა გაერთიანებაც წარმოვაჩინოთ. Ირადაც ბატონ მიხეილ სააკაშვილის წასვლა არ წასვლა მაინდამაინც დიდ გავლენას და დიდ ნაკვალევს ამ შემთხვევაში ვერ დააჩნია ამ შემთხვევაში ქართულ პოლიტიკას და ეს არის ჩემი აზრით ყველასთვის თვალსაჩინო და გასაგები.
ასე ეგონა სხვა წარმოდგენა ქონდა, როდესაც ჩამოდიოდა საქართველოში, რეალურად ვითარებას სრულიად განსხვავებული გახდა და ამაშია ზუსტად მისი პრობლემა. რაც შეეხება მეორეს მხრივ, რომ ეს ასე ვთქვათ, ხრიკად განიხილება აბსოლუტურად ფუჭი მცდელობაა, იმიტომ რომ უბრალოდ ერთმანეთთან თანხვედრაშიც არ არის, უბრალოდ საკითხი იმასთან დაკავშირებით, პოლიტიკაში სამომავლოდ მონაწილეობის სურვილი ექნება თუ არ ექნება, ეს კავშირში არ არის ამ შემთხვევაში საპატიმრო უფლებების განხორციელებასთან და ერთმანეთთან ასე ვთქვათ სავაჭროდ გამოყენება რასაკვირველია, რომ აბსოლუტურად მიუღებელი და წარმოუდგენელია. Oficialul განცხადება არ გაურცელებია და როგორც უკვე აღნიშნეთ, ამის შესახებ მისი უფლება დამცველი საუბრობს და მისივე განცხადებით ჩვენ ველოდებით, რომ უახლოეს დღეებში ყოფილი პრეზიდენტი საკუთარ გადაწყვეტილებას საზოგადოებას გააცნოს ოფიციალური განცხადების სახით. Მადლობა, მირიან გორგოძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. განვაგრძობთ საშინაო დავალებით, რომლის მოსამზადებლად ქართული პოლიტიკური პარტიები მეთოდებს ერთმანეთისგან დამოუკიდებლად იგონებენ. დეპოლარიზაცია, დეოლიგარქიზაცია, სასამართლო, მედია, სახელმწიფო ინსტიტუტების გაძლიერება. ჯამში 12 პუნქტის შესასრულებლად და ანგარიშის ჩასაბარებლად ვადა წლის ბოლომდეა. ქვეყანა ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსს სწორედ მათი შეფასების შესაბამისად მიიღებს. პარლამენტში სამუშაო ჯგუფების მუშაობა ხვალგანახდება, პარტიების ტაქტიკა არის უცვლელი. სამი ოპოზიციური პარტია, ლელო, სტრატეგია აღმაშენებელი და ნაციონალური მოძრაობა დამოუკიდებლად მუშაობს წინადადებებზე. მეორეს მხრივ მათგან დამოუკიდებლად განაგრძობს მუშაობას ჯგუფი, რომელიც ქართული ოცნების დეპუტატებს და ოპოზიციის გარკვეულ ნაწილს აერთიანებს. ჩვენ არაერთხელ აღვნიშნეთ, რომ ჯიპში არავის არ უდგებით, თუ ქართული ოცნება რეალურად თავისი მხრიდან მომზადებულ კანონ პროექტებში რაც ეჭვმეპარება, მაგრამ მართლაც გვაჩვენებს, რომ იქ შესული არის ის რეკომენდაციები, რაც ჩვენი ევროპელი მეგობრებისგან მოდის, ჩვენ რაღა თქმა უნდა მხარს დაუჭერთ. თუმცა იმის ილუზია არავის არ უნდა ქონდეს, რომ ქართული ოცნების პირობებში შესაძლებელია ზოგადად ევროინტეგრაცია. ცუდია, როდესაც სრულფასოვნად არ ხდება ყველა ამ შემთხვევაში, როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის ჩართულობა ერთიანობა, ხო? ანუ ამ პროცესში ეს მართლა პრობლემა არის. პოლიტიკური პარტიებს არ აქვს სამი პოზიცია, მაგალითად, რას ნიშნავს ეს 12 პუნქტი, იმიტომ რომ იქიდან არის 4-5 პუნქტი, რომელიც გასაგებია, გასაგებში ნარსი არის. და რამდენიმე რომ ეს სრულად გაუგებარია და ითხოვს ჩვენგან ინტერპრეტაციას, რა სამთავრობო ორგანიზაციებმა თავის თავზე რაღაც უცნაური ფუნქცია იკისრეს და შამავლის როლს ასრულებენ ერთი ოპოზიციის ნაწილს შორის და მეორე ოპოზიციის, რომელიც ასევე ქართულ ოცნებასთან ერთად მუშაობს ამ ფუნქციებზე და გამოდის, რომ რაღაც ეს უცნაური ფორმატი ვიპოვეთ, როგორ ვიმუშაოთ ერთად, მაგრამ არ მგონია რომ ეს იყოს ეფექტიანი და იმედია სექტემბერში სიტუაცია შეიცვალოს. ზოგადად პროცესი იმენა დესტრუქციულია. რასაც ეწევა ჩვენი რადიკალური ოპოზიცია, რომ ფიქრობ აქ უფრო მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება სწორად შეაფასოს. მათ ეს გამოყენებული აქვთ ეს ვითარება იმისათვის, რათა ეს დესტაბილიზაციის პროცესი შეინარჩუნონ და აღქმა საზოგადოებაში იმისა, რომ ვერ იქნება მიღწეული სასიკეთო შედეგი, უნდა დარჩეს საზოგადოებაში, ვინაიდან შემოდგომაზე კვლავ აი ამ აქციებით და რადიკალური დაპირისპირებით გვემუქრებიან. ეს თემაა, რომელზეც არანაირად უარს არ ითქვის რადიკალური ოპოზიცია, ვინაიდან ეს იქნება სერიოზული უკან გადადგმული ნაბიჯი მას მერე, რაც ჩაფლავდა მათი გეგმები რევოლუციის მოწყობასთან დაკავშირებით. ვის შეარჩევს პრეზიდენტი ცესკოს თავმჯდომარეობის და წევრობის კანდიდატურებს შორის ერთ კვირაში უნდა გაირკვეს. შესარჩევმა კომისიამ პრეზიდენტის ადმინისტრაციას გვარები უკვე გადასცა, ახლა მათი გაცხრილვა და დასამტკიცებლად პარლამენტისთვის წარდგენა სწორედ 7 დღის ვადაში არის პრეზიდენტის პრეროგატივა. საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეობის კანდიდატებს შორის რევაზ ეგაძე, თამარ ალფაიძე და მოქმედი თავმჯდომარე გიორგი კალანდარიშვილი არიან. პრეზიდენტმა 5 კანდიდატურიდან 2 უნდა შეარჩიოს ასევე ცესკოს ევროპის ორ ვაკანტურ თანამდებობისთვისაც. პროცედურების და კანდიდატების შესახებ ახლა უფრო მეც გვეტყვის ლევან ფანცხავა, ასევე მათ შორის გაკვეცნობს პოლიტიკოსების შეფასებებსაც კონკრეტულ კანდიდატებთან მიმართებაში. ლევან გისმენთ.
Dacă opoziția națiunii ambos rom mat în doba răcutmim din are procese tân, dacă aș fi rebitradgan, sarcinul comisiei și arsebos pevri harvezi romelit. Unda agboi curast arsebos pevri probleme romelit sunt amog guarde. Să cădan gama din are matuiz bundova niara gadat scotile bătărunda miigon politico se vada președinte mai candidate tân dacă aș fi rebit. Tun să gansul boli poziția opt kirci. Sandro Rakuyashvili ați cădat rom tina și am trăvășit matim hardajera conda mokmet tamjdomares Georgi Kalandari. Și asta am șemt hoașit sau araudot, și nim hars daugere în mas, și când am om din aer, vor stava dați de ben, adgan masax, didi gamut stileba, am cuthit. Sandro Rakuyashvili a se viat, ca de psrom, ger sa balo, ca dați hodileba mică buli arapt, da, ca dați hodileba mică ben mașin, rodesat, hvela candidat, cu care comitet a psemă usmene. Și în arciune, bișem de gasar, când am asnat pretenzii, vida, țină când ești ca de hari daugere, maciul este mitorom. Eu s-a și mai ce ca un proiect să se heba Kageba Gox, ca și poliția Gox, asta e o hedă mizie, s-a dat la audio, ce înseamnă ce zice. E tot tip problemul lui Arom, am asta, na haos, el zice, ce e tot loc, e tot. Dar albat, argi, knebarom, raz, consensus, ce am ocupat, de spus, da, bolosta, a urcit, se scostaj la mare, a scos sulivat. Am moment istoric, mi-am folosit ca Andar și Sfântul Dat, ina gamuslim, ina gamdare, vara odoro, am zis, da, s-a dat. Sanam Harveze Biarah Moitreba, Sanam Sakamam de Bucharciu Arbastordeva, Sanam Profesorul Izavrovida, Cisco Stavjdomare, Șerceul Lebi, Arik Nebian, Partul Consensusului Saputzloze, Radstavis Privimis Garantia Ikneba, Depolarizacijis Gengadeit Gneba, Nabic de Musahleuba, Zduba, Gauci de Barceul Lebi Smimart, Ikam de Nebismieri Proces, Romelic, Igive Procedurul Lebi, Horcel de Bada, Igive Adamian Lebi, Cientuis Aris Absoluturat Bindavani. Cartul Iotznevis liderebi ambobeni rom sabalo gadatskotile basisini migheben savaraudot sashemodgomo sesiaze rodesats kandidatebs mousmenen komitetebze tumtsa atskhadeben imasats rom shesadzlebelia mati mkhardajera isev kondes Georgi Kalandarishvilis radgan mokmedma tamjdomarem gasul tslebshi damtkitsa rom mas aks didi gamotsdileba am mimartulebit da amaze miutiteps araerti saertashoriso organizatsiis daskmats Georgi Kalandarishvilis candidaturi scan vihrebe, mitoro kargat tsarmoachina, tavis tavi, magali donis profesionalia, magram sabulo, gadatskotile va unda miwirot. Akats gamoiqveta tendencia, rodesats procesis ganvitareba arsul, strategaluri opozicias da prezidents moutsodebnen kidets ro saertot es procesi chaeshalat. Akidan gamomdinareob chemi skeptikuri გამოკიდებულება იმასთან დაკავშირებით, რომ კლავ იქნება მიღწეული, თუ არ იქნება მიღწეული ეს საერთო შეთანხმება კანდიდატურასთან დაკავშირებით. Ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში მოქმედი თავმჯდომარის კანდიდატურა იქნება წარმოდგენილი, ვინაიდან რას მე გადავავლე თვალი აშკარად აქვს ამ ადამიანს საუკეთესო შანსები კანდიდატურის მიმართ პოზიტიურად ვიყავი განწყობილი ამ დრომდეც და მისი ასე ვთქვათ პერიოდი მმართველობისა ცენტრალური საარჩევნო კომისიის ფიქრობ არის კარგი დასტური იმისა რომ მას კარგი უნარები გააჩნია იმისთვის რომ მომავალშიც უხელმძღვანელოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ასეთია ჩემი განწყობა წინასწარ თუმცა ყველაფერს რა თქმა უნდა განხილვები გვაჩვენებს Prezidenti kanomdebleps randomime dgheshi gadaugzavnis CSKO-s tamjdomareobis kandidatebis sias amis shemdeg ukve protsesebi mtlianad gadainasvlebs sakanomdeblo organoshi jer kandidatebs mousmenen komitetebze shemdeg ki sakitkhi gava sesiaze 100 deputatis khma saqiro imistvis rom CSKO-s tamjdomare 5 tslis vadit airchion tsinagdeg shemtkhovashi CSKO-s tamjdomare saircheven 6 tvit tu tabloze ase naklebi khma dafiksirdeba Adlobă, Levan Panțhava, Gurtovoda, Pirda Pireteci. CSKO-s mokmedi tamjdomare Georgi Kalandarishvili, tavdagerebulat saubrobs da imedi aks rom prezidentits da shemdgom ukve parlamentis tsevrebi archevan soret mis kandidaturaze sheacherben. Kurierteni sakutar migtsvebze da mraval partiuli mkhardajeris zrdaze aketebs akcents. Maqs bunebrivia, molodini, da arsebos qvela tsinapiroba imisvis rom
როგორც პრეზიდენტის შემთხვევაში, ასევე შემდგომ თუ მექნება შესაძლებობა საკანონმდებლო ორგანოშიც მქონდეს სათანადო მხარდაჭერა. Თან იმ ფონზე, როდესაც ჩვენ უკვე ვნახეთ, რომ მეორე არჩევისას მნიშვნელოვნად გაიზარდა მხარდაჭერთა რაოდენობა ჩემს კანდიდატურასთან მიმართებაში და მრავალპარტიულ მხარდაჭერას ჰქონდა ადგილი. Დღეს ჩემს პირად ანგარიშზე არის არაერთი პროგრესი, არაერთი შედეგი, არაერთი წინსვლა საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობის, რომლის მიღმაც ასევე დგას ის საერთაშორისო ორგანიზაციების პოზიტიური შეფასებების არჩევნების ადმინისტრირებასთან მიმართებაში. შესაბამისად, ეს ყველაფერი მაძლევს იმ დასკვნის გაკეთების შესაძლებლობას, რომ მოლოდინი უნდა მქონდეს პოზიტიური და მოლოდინი უნდა მქონდეს ასევე იმისა, რომ ყველა ეტაპზე იქნება სათანადო მხარდაჭერა, თუ რა თქმა უნდა არ იქნება სხვა განსხვავებული დღის წეს პოლიტიკური დღის წესრიგი შესაბამისი პოლიტიკური სუბიექტების მხრიდან, რაც რა თქმა უნდა მათი ინდივიდუალური გადაწყვეტის ნაწილი არის. საქართველოს გაეროში გაწევრიანებიდან ზუსტად 30 წელი შესრულდა. თარიღთან დაკავშირებით ტვიტერზე განცხადებას აღწელებს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე. ჩვენ მზად ვართ გავაგრძელოთ შესანიშნავი თანამშრომლობა გაეროს გუნდთან საქართველოში. ქვეყანა გაეროში 30 წლის წინ გაწევრიანდა და გააგრძელებს გაეროს წესდებაში გათვალისწინებული ფუნდამენტური პრინციპების დაცვას. ასევე ქვეყანა გააგრძელებს მდგრად და მშვიდობიან განვითარებას, წერს შალვა პაპუაშვილი. გადავინაცვლოთ უკრაინაში, სადაც აქტიური საბრძოლო მოქმედებები უკვე 158 დღეა გრძელდება. უკრაინის იარაღით მომარაგების პარალელურად რუსეთის წინსვლის პოტენციალი მცირდება, თუმცა ოკუპანტი ქვეყნის სხვადასხვა დასახლებებს, რეგიონებს სარაკეტო დარტყმებით კვლავ დიდ ზიანს აყენებს. გრძელდება შეტევა ხარკოვსა და მიკოლაევზე. ორივე ლოკაციაზე დაიბომბა სამოქალაქო ინფრასტრუქტურა, ტერიტორიაზე მცხოვრებ მოსახლეობას ურჩევენ, რომ თავის შენობებს შეაფარონ. რუსებმა ურაგანის ტიპის რაკეტები გამოიყენეს დნეპროპეტროვსკის ოლქში. დაიბომბა რამდენიმე ლოკაცია. მცხოვრებლის და დაშავებულების შესახებ ინფორმაცია ჯერ დაზუსტებული არ არის. განახლდა ცნობები დონეცკის ოლქში ოლენიკას ციხეზე განხორციელებული თავდასხმის შესახებ. აქ ბოლო ინფორმაციით 53 უკრაინელი სამხედრო ტყვე დაიღუპა. რუსული მხარე კვლავ ცდილობს მომხდარი უკრაინელების საარტილერიო იერიშს დააბრალოს. თავად უკრაინა და ქვეყნის დასავლელი პარტნიორები კი რუსეთს ღია დადანაშაულებენ მორიგი ომის დანაშაულის ჩადენაში. ფაქტზე გამოძიებას ითხოვს გაეროც. Slobozhansk'is მიმართულებით მტერი აწარმოებს საბრძოლო მოქმედებებს უკრაინის სახელმწიფო საზღვრის გასწვრივ. მთელ საკონტაქტო ხაზზე ჩვენი ჯარების პოზიციები სისტემატურად იბომბება. ხარკოვის მიმართულებით გრძელდება საარტილერიო, სარაკეტო და სატანკო იერიშები. მტრის ძალისხმევა წარუმატებელი აღმოჩნდა დმიტრიევკას მახლობლად. ოკუპანტებმა უკან დაიხიეს. რუსები აქტიურად ატარებენ სადაზვერვო ოპერაციებს, რადგან გაიგონ თავდაცვის რა სისტემებს ვიყენებთ. სტრეაპიუკა სოლიდარის მიმართულებით უკრაინელმა დამცველებმა ოკუპანტების სადაზვერვო ჯგუფი აღმოაჩინეს და გაანეიტრალეს. ზაპოროჟიეში რუსებს აქტიური ოპერაციები არ ჩაუტარებიათ. მათ დაბომბეს ჩარივნის, ორიხოვისა და კამიანსკის რაიონები. ვოლოდიმირ ზელენსკი კი კიდევ ერთხელ მოუწოდებს მსოფლიოს, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტს, რომ რუსეთი ტერორისტულ სახელმწიფოდ აღიარონ. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა ტრადიციულ ვიდეო მიმართვაში ისაუბრა. ზელენსკის თქმით, ელენოვკაში უკრაინელი სამხედრო ტყვეების მასობრივი მკვლელობის შემდეგ მსოფლიო არამხოლოდ უნდა დაგმოს რუსეთის ქმედება, არამედ აღიაროს ის ტერორიზმის მხარდამჭერ სახელმწიფოდ. ამას გარდა პრეზიდენტმა დონეცკის ოლქის მცხოვრებლებს ევაკუაციისკენ მოუწოდა და მათ ამაში სრული დახმარება აღუთქვა. ფორმალურად და იურიდიულად რუსეთის ტერორისტულ სახელმწიფოდ აღიარება, მათ შორის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ, საჭიროა თავისუფალი სამყაროს დასაცავად. ასეთი გადაწყვეტილება ავტომატურად გაურთულებს არსებობას ტერორისტ სახელმწიფოს და გადაწყვეტს სხვადასხვა პოლიტიკურ და ბიზნეს კავშირებს. რაც უფრო მალე მოხდება, აღიარება მით ნაკლები ბოროტების ჩადენას მოასწრებს რუსეთი. ასობით ათასი ადამიანი, ათობით ათასი ბავშვი უარს ამბობს დონბასიდან გამგზავრებაზე. რაც უფრო მეტი ადამიანი დატოვებს დონეცკის ოლქს, მით ნაკლები ადამიანის მოკვლას მოასწრებს რუსეთის არმია. მთავრობის გადაწყვეტილება სავალდებულო ევაკუაციის შესახებ უკვე არსებობს. ყველაფერი დაგეგმილია სრულად დაგეხმარებით, ლოგისტიკურად, თანხით. უბრალოდ საჭიროა თავად ადამიანების გადაწყვეტილება, რომელიც მათ ჯერ არ მიუღიათ. ყველაფერს გავაკეთებთ, რაც შეიძლება მეტი ადამიანის სიცოცხლის გადასარჩენად.
America შეერთებული შტატების კონგრესი კი ორ პარტიული აქტის მისაღებად ემზადება, რომელიც სახელმწიფო დეპარტამენტის გვერდის ავლით რუსეთს ტერორიზმის მხარდამჭერ სახელმწიფოდ აღიარებს. ამის შესახებ ინფორმაცია ამერიკულ მედიაში ვრცელდება. Თუ კონგრესი აღნიშნულ აქტს მიიღებს ხელის მოწერის შემდეგ, კანონმდებლებს საშუალებას მიეცემათ, რომ გვერდი აუარონ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივან ენტონი ბლინკენის წინააღმდეგობას, რომელიც რუსეთის ტერორიზმის მხარდამჭერი ქვეყნების ნუსხაში შეყვანას არ ხრობა. შეგახსენებთ, რომ გუშინ მედიაში გავრცელდა ინფორმაცია, რომ ენტონი ბლინკენი არაპირებდა რუსეთის როგორც ტერორიზმის მხარდამჭერი სახელმწიფოს ამ გვარციაში შეყვანას. თუ კონგრესი რუსეთის შესახებ რეზოლუციას მიიღებს, საბოლოო გადაწყვეტილების მიღება თეთრ სახლს მოუწევს. Რუსეთმა შეამცირა ან შეწყვიტა გაზის მიწოდება ევროკავშირის 12 ქვეყანაში, უნდა მოვემზადოთ შემდგომი შეფერხებებისთვის და თუნდაც სრული შეწყვეტისთვის. ამის შესახებ ევროკომისიის პრეზიდენტმა პორტუგალიურ მედიასთან ინტერვიუში განაცხადა. Ursula von der Leyenის თქმით, 2022 წლის პირველ სემესტრში ევროკავშირმა 18 მილიარდი კუბური მეტრი თხევადი ბუნებრივი აირი შეიძინა, რაც რუსული გაზის მიწოდების შემცირებას 28 მილიარდი კუბური მეტრით აკომპენსირებს. ევროკომისიის პრეზიდენტი ასევე აღნიშნა, რომ წევრი ქვეყნების შეთანხმება გაზის მოხმარების 15%-ით შემცირებასთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანია და ევროკავშირის მარაგების ზამთრამდე შევსებაში დაეხმარება. Ucraina-Rusetis Federația samokhalako pirebis gatsvlas tavazobs. Amis shesakheb Ukrainis sakhalkho damtsveli Dimitri Lubinets atskhadebs. Shenevis konventsiebis tanakhmat tu sakhelmtsipo romelits monatsileobs sabzolo mokmedebebshi aghiarebs rom mas dakavebuli qavs samokhalako pirebi, man isini unda daabrunos. Samokhalako pirebi unda gaushvas qvelanairi pirobebis gareshe. Tavidan Rusetis Federaciam aghiara rom mas qavs dakavebuli samokhalako pirebi, shemdeg ki mati samkhedroebat gasagheba daiqo. Chven movitkhovt rom ეს პრინციპი შეიცვალოს და დავიწყოთ სამოქალაქო პირების გათავისუფლება, განაცხადა ლუბინეცმა. მისივე თქმით, ამ მიმართულებით უკვე მიმდინარეობს გარკვეული მუშაობა. America შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატის სპიკერი ნენსი პელოსი ჰავაიზე ვიზიტის შემდეგ სინგაპურს, მალაიზიას, სამხრეთ კორეას და იაპონიას ეწოვა. ოფიციალურ განცხადებაში ნახსენები არ არის ტაივანი, რომელმაც გარკვეული კრიზისი გამოიწვია ჩინეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. მანამდე ცნობილი იყო, რომ პელოსი ტაივანში ვიზიტს გეგმავდა, თუმცა ჩინეთმა აღნიშნულთან დაკავშირებით საკმაოდ მკაცრი განცხადებები გაავრცელა. პარალელურად ჩინეთმა ტაივანის სიახლოვეს სამხედრო წვრთნების შესახებაც განაცხადა. აზრთა სხვადასხვა სხვაობა ამ ხრივ შტატებშიც. ამერიკელი სამხედროები ფიქრობენ, რომ პელოსის ასეთი მოგზაურობა ახლა არ იქნება კარგი იდეა, თუმცა კანონმდებლები პელოსს ტაივანში წასვლისკენ პირიქით მოუწოდებენ. ოთხჯერ უარყოფითი პასუხის შემდეგ ჯო ბაიდენის კოვიდ ტესტის შედეგი კვლავ დადებითია, ინფორმაცია CNN-ი ავრცელებს. თეთრი სახლის განცხადებით პრეზიდენტს არანაირი სიმპტომი არ აღენიშნება, თავს კარგად გრძნობს და მკურნალობას არ განაახლებს. თუმცა პირადი ექიმის თქმით, ტესტის პასუხიდან გამომდინარე, ჯო ბაიდენს მაინც მკაცრი იზოლაციის წესების დაცვა კვლავ მოუწევს. Როგორც მანამდე გახდა ცნობილი, ბაიდენს კორონავირუსი 21 ივლისს დაუდასტურდა, მას მსუბუქი სიმპტომები აღენიშნებოდა. კალიფორნია ორეგონის საზღვარზე ტყეში მასიური ხანძრის კერა გაჩნდა. ამერიკული მედია ავრცელებს ინფორმაციას, რომ ცეცხლი უკვე ტყის 12000 ჰექტარზე მეტ ტერიტორიას უკიდია. მიმდებარე დასახლებული პუნქტებიდან ხალხის ევაკუაცია უკვე დაწყებულია, ადგილზე მეხანძრეები მუშაობენ. ცეცხლის ქრობის პროცესს აფერხებს ქარი. კვლავ საქართველო და კიდევ ერთი უბედური შემთხვევა და ავტოავარია, რომელსაც კასპის სამთავისის ეპარქიის წინამძღოლი ემსხვერპლა. მეუფე დამიანე დღეს სამთავისის საკათედრო ტაძარში გადაასვენეს. ღვთელმთავარი გუშინ სოფელ ლოჭინთან მომხდარი ავარიის დროს დაიღუპა. ფაქტთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა საპატრიარქომაც. როგორც ამ ეტაპზე დადგინდა ავტომანქანას მართავდა მძღოლი, შემთხვევის შედეგად დაშავებული სხვა პირები კი გადაყვანილი არიან უახლოეს სამედიცინო დაწესებულებაში. მწუხარებას გამოთქვამთ ეპისკოპოს დამიანეს გარდაცვალების გამო და ვუთან აგრძნობთ სამთავისისა და კასპის ეპარქიას განსვენებული სამწყსოს ოჯახის წევრებსა და ახლობლებს. ნათქვამია საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წერილში. ყველასთან კარგი იყო, დიდთან დიდი, პატარასთან პატარა. ოჯახის წევრებად ვიყავით სულ. უზარმაზარი დანაკლისია, უზარმაზარი. ძალიან კარგი ადამიანი დავკარგეთ. კარგის
მეტი არაფრის თქმა არ შემილია. Ნამდვილი, უწმინდესი, უნეტარესი, უსაყვარლესი და ძალიან კარგი ადამიანი და ნამდვილი, აი სულიერი მოღვაწე რო ვთქვა რა, ესეთი ძალიან კარგი ადამიანი იყო. Თესაუ სტუდენტებმა საერთაშორისო იმიტირებულ პროცესებზე მონაწილეობისას წარმატებას მიაღწიეს. საუბარია იურიდიული ფაკულტეტის საერთაშორისო სამართლის საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამების სტუდენტებზე. გამარჯვებულთა დაჯილდოების ცერემონია გაიმართა უნივერსიტეტში, რასაც საგარეო საქმეთა და თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნები, მათ შორის მინისტრების მოადგილეები ესწრებოდნენ. Ძალიან კარგი რეზულტატები გვაქვს წელს, დაჯილდოვდნენ გამარჯვებული სტუდენტები, აღინიშნა რომ სამეცნიერო მიმართულებით ძალიან შთამბეჭდავი რეზულტატები არის, ბევრი პუბლიკაცია მომზადდა და დაიბეჭდა გამორჩეულ გამომცემლობებში, სოფლიოს მასშტაბით და ეს არის რა თქმა უნდა გაზრდა ინსტიტუტის, ფაკულტეტის და უნივერსიტეტის ხილვადი. ეს იყო უძველესი გამოცდილება, ძალიან საინტერესო იყო როგორც პროფესიული ასევე ადამიანური თვალსაზრისით, იმიტომ რომ შევიძინეთ ასე ვთქვათ ბევრი მეგობარი და საინტერესო იყო საერთაშორისო ასპარესზე გასვლა და ინგლისურ ენაზე მონაწილეობის მიღება საერთაშორისო სამართლის მნიშვნელოვან და ყველაზე პრესტიჟულ საერთაშორისო კონკურსში.